ყველა სეზონზე, აბსოლუტურად ყველა სეზონზე სარწყავი წყლის პრობლემაც აქვს სოფელს და სასმელი წყლის პრობლემა. ყოველ წელიწადს კეთდება და არც ერთ წელიწადს არ არის შედეგიანი, მიღებული შედეგი, რომ დაინახოს ადამიანმა კრანი და მოუშვას და მოუვიდეს წყალი. ხალხს უნდა მიცეს სამუშაო და სამსახური და რაღაცეები. რაღაცე რა უნდა მოგვარდეს. ზივარ დაგერა, ვერ ხედავ ამ ხალხს ზივარ დაგერა, უმშევრე. კი არის წყალი, მაგრამ მაინც უკეთესი იქნება, რომ აი ეს წყლის სისტემა მოწესრიგებული იყოს. სასმელი წყალი, სარწყავი წყალი და სამსახურები. აი ეგ უნდა გაკეთდეს და ყველაფერი კარგად იქნება მერე. პირველ ეტაპზე სასურველია, რომ დასაქმდეს სოფლის ახალგაზრდობა. ამდენი ასანაშაული მოხდება, არც დარკოტმა ტიკებს მიეგზალებიან, არც სასმელს და სასრულ იქნება, რომ სამუშაო ადგილები როგორმე გამოიყოს. მოწყვის სისტემები ისე იყოს. რომ მოწყვის სისტემები არ შეიქმნა, ესე იგი არაფერი არ გამოიყოს.